არც ერთი ცივილიზებული სახელმწიფო არ არსებობს ასტრონომიის და ასტროფიზიკის გარეშე. ეს არის თანამედროვე აზროვნების ერთ-ერთი ყველაზე მაღალი განზომილება. პრეისტორიულ ეპოქაში ადამიანები აკვირდებოდნენ ცას დღისით და ღამით. ციურ სხეულებს ისინი აკვირდებოდნენ დროისა და სეზონების განსასაზღვრად. გამოქვაბულების ნახატები და არტეფაქტები ასტრონომიის ელემენტარულ გაგებას გვთავაზობს. შუმერებმა, ბაბილონელებმა და ასურელებმა ჯერ კიდევ ძველი წელთაღრიცხვით 3500 წელს დეტალური ჩანაწერები გააკეთეს ციურ მოვლენებზე. მათ შექმნეს ყველაზე ადრეული ცნობილი ვარსკვლავების კატალოგი და დაადგინეს თანავარსკვლავედები. ეგვიპტელმა ასტრონომებმა გამოიყენეს ვარსკვლავები ნილოსის ყოველწლიური წყალდიდობის პროგნოზირებისთვის. მათ შეიმუშავეს კალენდარი, რომელიც ეფუძნება მთვარის და მზის ციკლებს. თალესმა, პითაგორამ და პტოლემემ მნიშვნელოვანი წვლილი შეიტანეს ასტრონომიაში. პტოლემეის გეოცენტრულმა მოდელმა აღწერა დედამიწა როგორც სამყაროს ცენტრი. სამყაროს ეს მოდელი გამოიყენებოდა საუკუნეების განმავლობაში. მაჰმადიანმა ასტრონომებმა შეინარჩუნეს და განავითარეს ბერძნული და რომაული ცოდნა. მათ სერიოზული წინსვლები ჰქონდათ ციურ ნავიგაციაში, მოახდინეს ვარსკვლავების კატალოგიზაცია და განავითარეს ასტრონომები. ნიკოლაუს კოპერნიკმა შემოგვთავაზა ჰელიოცენტრული მოდელი მზე სამყაროს ცენტრში. გალილეო გალილეის ტელესკოპური დაკვირვებები ამ მოდელის მტკიცებულებას წარმოადგენდა. იოჰანეს კეპლერმა აღწერა პლანეტების მოძრაობა თავისი სამი კანონით, ხოლო ისააკ ნიუტონმა ჩამოაყალიბა გრავიტაციის კანონი. მოგეხსენებათ, რომ ტელესკოპი პირველად კი არის, რომ ისტორიულად სხვამ უფრო ადრე გააკეთა, მაგრამ აი ჩვენ ვიცით, რომ გალილეიმ გააკეთა ტელესკოპი ასტრონომიაში და პირველად მოახდინა დაკვირვებები ასტრონომიულ ობიექტებზე. აი თქვენ ხშირად ზაფხულში აკვირდებით ღამე ხოლმე, მოწმენდილი ბნელიც არის, თვალი არ არის, მაგრამ არის ღრუბელივით, თეთრი ღრუბელივით. ეს ირმის ნახტომია. ესე იგი, ეს არის ჩვენი გალაქტიკა. გალილეიმ შეხედა თუ არა ამ წარმონაქვს, მაშინ გამოიტანა დასკვნა, რომ ეს იყო გალაქტიკის ვარსკვლავების ერთობლიობა. უამრავი ბევრი ვარსკვლავი იყო მიმართულებით და მოჩანდა ცაზე როგორც აი ღრუბელის სახით. შემდეგ გალილეის მიბაძე სხვემაც, მაგრამ ახლა მიბაძვაცა, მაგრამ ყველაზე დიდი მიბაძველი მაშინვე გამოუჩნდა ნიუტონის სახით. ნიუტონი მაშინვე თავიდანვე მიხვდა, რომ ლინზურ ტელესკოპს, როგორც გალილეიმ დაამზადა, დიდი მომავალი არ ჰქონდათ. დაიწყო ნიუტონმა კიდევ ადრე სარკული ტელესკოპი. აი ეს არის ერთ-ერთი სარკული ტელესკოპი. მე-18 და მე-19 საუკუნეებში გაუმჯობესებულმა ტელესკოპებმა ურანისა და სატურნის აღმოჩენა გამოიწვია. ასტრონომია უფრო სისტემატიური გახდა. მე-20 საუკუნეში ედვინ ჰაბლმა აჩვენა, რომ სამყარო ფართოვდება. რადიოასტრონომიის განვითარებამ გამოავლინა კოსმოსის ახალი ასპექტები, როგორიცაა პულსარები და კვაზარები. კოსმოსის კვლევა დაიწყო ისეთი თანამგზავრებით, როგორიცაა სპუტნიკი და პილოტირებული მისიებით და გაგრძელდა აპოლოს მთვარეზე დაშვებით.
მეოცე საუკუნის ბოლოს ეგზოპლანეტების ბნელი მატერიისა და ენერგიის აღმოჩენამ ახალი საზღვრები გახსნა. კოსმოსური დაკვირვება განვითარდა მარტივი, შეუიარაღებელი თვალით დაკვირვებიდან დახვეწილ ინსტრუმენტებსა და კოსმოსურ მისიებში. ყოველი ეპოქა აგებულია წინა აღმოჩენებსა და ტექნოლოგიებზე. აფართოებს ჩვენს გაგებას სამყაროსა და მასში ჩვენი ადგილის შესახებ. ეს აბასთუმნის ობსერვატორია. ადგილი, სადაც გალაქტიკების, ვარსკვლავების, მზის ფიზიკის, მზის სისტემის სხეულების, ჰიდრომეტეოროლოგიური და ატმოსფეროს ზედაფენების შესწავლა წარმოებს. კოსმოსური ამინდი, ეს არის ამინდის ის ცვლილება დედამიწაზე და მისი ატმოსფეროს ზედაფენებში, რომელშიც წვლილის შეტანა გარე კოსმოსურ ობიექტებს შეუძლია. ასტეროიდების ტრაექტორიის განსაზღვრა, მიწისძვრის პროგნოზირება, ხელოვნურ თანამგზავრებზე დაკვირვება, გარე გალაქტიკებისა და ახალი ვარსკვლავების აღმოჩენა, სხვადასხვა ტიპის ცვალებადი ვარსკვლავების კვლევა, აბასთუმნის ობსერვატორიის პროექტებია. ამ დროს საბჭოთა კავშირში 20 წლების ბოლოს ძალიან პრესტიჟული მეცნიერებათა აკადემია იყო როგორც საკავშირო, ასევე საქართველოს რესპუბლიკის. თუმცა უნდა ვთქვათ, რომ მაშინ საბჭოთა კავშირში ობსერვატორიები იყო რამდენიმე, მაგრამ ძალიან არახელსაყრელ პირობებში. აი მაგალითად მოსკოვის ცენტრში იყო, რომელსაც ცხადია, რომ იმ სახით არანაირი მომავალი არ ჰქონდა. ლენინგრადში, დღევანდელ პეტერბურგში ასევე ობსერვატორია, ქალაქგარეთ იყო, ისიც თითქმის ზღვის დონეზე, ამიტომ მასაც რაიმე სერიოზული პერსპექტივა არ ჰქონდა. საჭირო იყო მაღალმთიანი ობსერვატორიის აშენება ისეთ ადგილას, სადაც კარგი პირობები იქნებოდა დაკვირვებისთვის და უფრო ზუსტი, უფრო მაღალი ხარისხის დაკვირვებითი მასალის მოპოვება იქნებოდა შესაძლებელი. ბუნებრივია, რომ დიდი ინტერესი იყო ყველა რესპუბლიკიდან. ყველას უნდოდა თანხების მოძიება და თავის ქვეყანაში და უშუალოდ საზოგადოებაში განევითარებინათ ეს მიმართულება, ეს მეცნიერება. ობსერვატორია დაარსდა 1922 წლის 8 თებერვალს პროფესორ ევგენი ხარაძის თაოსნობით და პირველი სამთო ასტროფიზიკური ობსერვატორია ყოფილ საბჭოთა კავშირში. 1924 წელს ამ ობსერვატორიაში დაიდგა კარლ ცეისის ფირმის 40 სანტიმეტრიანი ტელესკოპი, რეფრაქტორი. იმავე წელს აბასთუმანის ობსერვატორია აირჩიეს წყნარი ოკეანის ასტროფიზიკური ასოციაციის წევრად. საქართველოში ციურის ხეულებით მხოლოდ 1922 წლის შემდეგ არ დაინტერესებულან. საქართველოში პირველი ობსერვატორია არაბებმა დაარსეს 19 საუკუნეში. ნარიყალას ციხეში იყო მისი ადგილსამყოფელი. ასევე ობსერვატორია დაარსა დავით აღმაშენებელმა 1006 წელს გელათის აკადემიაში. იმ დროს ქართველი ვარსკვლავთმრიცხველები ღრმა და მოთხრილი ორმოებიდან აკვირდებოდნენ კოსმოსს. მსგავსი ორმოების სიღრმე 4 მეტრს შეადგენდა. გელათის ობსერვატორიაში სხვა ასტრონომიულ ხელსაწყოებთან ერთად საკმაოდ რთული ინსტრუმენტი, კუთხმზომი ასტროლაბიც იყო. სწორედ ეს არის იმის ნიშანი, რომ ჩვენ კოსმოსს დიდი ხნით ადრე ვიკვლევდით. მაშინ ასტრონომია როგორც მეცნიერება არ არსებობდა, მაგრამ ალბათ ციურის ხეულების შესახებ მოძღვრება აი ამ სახით ალბათ ეს ისწავლებოდა, ეს ჯერ კიდევ ანტიკური ხანიდან გარკვეული ცოდნა იყო და ჩვენთანაც იქნებოდა. მაგრამ მე ძალიან საინტერესო ფაქტი მინდა მოგიყვეთ, რომელიც დოკუმენტალურად დასტურდება. არსებობს ესეთი დოკუმენტი არაბულ წყაროებში, სადაც მითითებულია, რომ 13 საუკუნეში რომელიღაც ერაყის რომელიღაც ახალმა ემირმა გადაწყვიტა, რომ თავისთან აეშენებინა ახალი ობსერვატორია. აი გადაწყვიტა, რომ რაღაც ახალი გაეკეთებინა, მოიწვია რეგიონში მეზობელი ქვეყნებიდან ცნობილი ვარსკვლავთმრიცხველი. ამავე დროს მან მოიწვია ერთ-ერთი ვარსკვლავთმრიცხველი თბილისიდან. ეს იმას ნიშნავს, რომ სადღაც 13-14 საუკუნეში თბილისში არსებობდა რაღაც ცენტრი, სადაც მოღვაწეობდნენ ვარსკვლავთმრიცხველები. შეგვიძლია ვთქვათ დღევანდელი ტერმინოლოგიით, რომ არსებობდა
ობსერვატორია. ისეთი დაძაბული დროები იყო ამ დროს საქართველოში, რომ შეიძლება ჩვენს მეფეებს დიდად არეცალათ, ასე ვთქვათ, ამის გაკეთება. Ну, აი თამარ მეფის დროს შეიძლება ეს გაკეთებულიყო. Ან შეიძლება დავით აღმაშენებლის დროსაც კი. თუმცა, უფრო სავარაუდოა, რომ ეს ობსერვატორია თბილისში შექმნეს არაბებმა. არაბები ძალიან, ასე ვთქვათ, მატარებლები იყვნენ ცოდნის და მათ შორის ციურის ხეულების. 10 საუკუნეში სწორედ არაბებმა დაარსეს პირველი ობსერვატორია. შემდეგ დავით აღმაშენებელმა გაანთავისუფლა თბილისი, მაგრამ არ მოშალა ეს ობსერვატორია პირიქით. ის ვიცით, რომ ხელს უწყობდა ყველანაირად მეცნიერების განვითარებას, თვითონაც ძალიან განათლებული პიროვნება იყო. უშუალოდ დაკვირვებებიც კი ობსერვატორიის სახით საქართველოში სადღაც მინიმუმ 1000 წელს მოიცავს. აბასთუმნის ობსერვატორიის დაარსებაში ცნობილმა რუსმა ასტრონომმა, პროფესორმა სერგეი გლაზენევმა მნიშვნელოვანი როლი ითამაშა. ფილტვებით დაავადებული გიორგი რომანოვი სამკურნალოდ აბასთუმანში მოდის. ასტრონომიით გადაცებული გიორგის ყურადღება მაშინვე მიიქცია გამჭვირვალე ცამდა კლიმატმა. ამიტომ სტუმრად თავისი მეგობარი მეცნიერი გლაზენევი მოიპატიჟა. ის მოავლინეს მივლინებით, ამის დოკუმენტები არსებობს, რომ წამოიღო ტელესკოპი და გაესინჯა სიტუაცია რა იყო აბასთუმანში და იქნებ დაკვირვებებიც ეწარმოებინა. შეიძლება სერგეი გლაზენევის ინიციატივაც იყო. ეს არ არის გამორიცხული. გლაზენევი მოიწვიეს, ჩამოვიდა აბასთუმანში, მცირე პატარა გუმბათიც კი ააშენეს და იქიდან დაიწყო მან დაკვირვებები და პირველი სტატიები სხვადასხვის გამოაქვეყნა კიდევაც, სადაც ის მიუთითებს, რომ აბასთუმანი მართლაც საინტერესო ადგილია, კარგი გამჭვირვალობა იყო თავის დაკვირვებების დროს და რაღაც საინტერესო შედეგები გამოაქვეყნა ამ ადამიანმა. აი ეს ფაქტორი ალბათ რაღაცნაირად დაეხმარა, რომ აბასთუმნის სასარგებლოდ ყოფილიყო გადაწყვეტილება. გლაზენევი აბასთუმანში ჩამოვიდა. მან დაკვირვება მცირე ლინზური ტელესკოპით დაიწყო. კარგი ატმოსფერული პირობების საფუძველზე მან შეძლო ისეთი ვარსკვლავების გარჩევა, რომელიც ჩვეულებრივ პირობებში არ ფიქსირდებოდა. გლაზენევის გადაწყვეტილებით ორ თვეში მცირე ზომის ობსერვატორია ააგეს. ამ კოშკს თავიდან გიორგისეული კოშკი ეწოდებოდა, შემდგომში კი გლაზენევის კოშკი უწოდეს. მეცნიერი დაკვირვებებს 1893 წლის მაისამდე აწარმოებდა. ამერიკელი ასტრონომი ბერნ ჰამი წერდა, რომ სწორედ გლაზენევის მიერ ჩატარებულმა დაკვირვებებმა გვაჩვენა აბასთუმანის უნიკალურობა. მე რამდენადაც ვიცი, ოფიციალური დოკუმენტები და სპეციალური კომისია შეიქმნა საქართველოში, რომელსაც სწორედ ხელმძღვანელობდა ნიკო მოსხელიშვილი. და მას შემდეგ რაც გადაწყდა, რომ აი საქართველოში მართლაც ყველაზე კარგი პირობები იყო მაშინდელი დროისათვის, სერიოზულად დაიწყეს განხილვა, სად აეშენებინათ ობსერვატორია. დანამდვილებით ვიცით, რომ სამი ადგილი, ასე ვთქვათ, განიხილეს, გარკვეული მონაცემები მოაგროვეს და მიმდინარეობდა მსჯელობა. ერთი ასეთი ადგილი იყო შუამთა, კახეთში, გომბორის მთაზე, შესანიშნავი ადგილი, ჩვენ ყველამ კარგად ვიცით. მეორე ეს იყო ბაკურიანი, ცემის მახლობლო სივრცეში, იქაც ძალიან კარგი, რა თქმა უნდა, ადგილებია და აბასთუმანი. აბასთუმნის კლიმატი ასტრონომიული კვლევისთვის ხელსაყრელი ატმოსფერული პირობების თვალსაზრისით მსოფლიოში ერთ-ერთ საუკეთესოდ შეფასდა. აქ წელიწადში დაახლოებით 350 დღე უქარო ამინდია, 300 მზიანი, მოწმენდილი ღამეების რაოდენობა კი 250-ს შეადგენს. ობსერვატორიას დაარსების დღიდან 60 წლის განმავლობაში ევგენი ხარაძე ხელმძღვანელობდა. შემდეგ კი 8 წლის მანძილზე საპატიო დოქტორი იყო. მან ფაქტობრივად თანამედროვე ქართულ ასტრონომიულ მეცნიერებას ჩაუყარა საფუძველი. ევგენი ხარაძე ჩვენი ობსერვატორიის დამაარსებელს ახალი დამთავრებული ჰქონდა თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტი, ის იყო ასტრონომი, სტაჟირებაზე იყო თვალსტები ლენინგრადში. მოკლედ აი ამ პროცესებში როგორღაც მოხდა. და მანაც რა თქმა უნდა რაღაცა ალბათ ნაბიჯები გადადგა. ეს კონკრეტული დეტალები რა თქმა უნდა ისე თლად კარგად ცნობილი არ არის, მაგრამ ფაქტია, რომ სერიოზულად დაიწყო განხილვა, რომ ხომ არ გავაკეთოთ ეს ობსერვატორია საქართველოში. ხარ ანობილის ძვერზე გაშენებული,
აბასთუმნის სახელგანთქმული ასტროფიზიკური ობსერვატორია. მეცნიერ მუშაკთა კოლექტივი თავაზიანად ეგებება სტუმრებს. დოცენტი ევგენი ხარაძე, ობსერვატორიის დირექტორი, ნახველებს აჩვენებს საბჭოთა კავშირში უდიდეს და უმძლავრეს რეფრაქტორის მუშაობას. ეს მხოლოდ 23 წლის იყო. ასეთი ახალგაზრდა გამოუცდელი ადამიანი დანიშნეს დირექტორად და ეს დიდი პასუხისგებლობა იყო. სადაც ასტროფიზიკური ობსერვატორია აშენებული იყო, საერთოდ ნული იყო, ტყე იყო. ჯერ გეგმა შემუშავდა, დამტკიცდა ასე ვთქვათ, სამუშაოების გეგმა, რა უნდა აშენებული იყოს, საათ და რა თანხები და რა რესურსები იყო ამისთვის საჭირო და შემდეგ დაიწყო აქ მშენებლობები. საკმაოდ სწრაფად მიმდინარეობდა ეს ყველაფერი. მაგალითად 34 წელს მიიღეს დამტკიცდა გეგმა, 35 წლის ბოლოს უკვე აშენებული იყო აი ეს გუმბათი, ეს შენობა და ეს ტელესკოპი უკვე დადგმული იყო. ერთია როცა თქვენ რაღაცას ააშენებთ და მეორეა მერე მისი განვითარება. ეტაპობრივად ნაბიჯ-ნაბიჯ ობსერვატორია ვითარდებოდა და შეგვიძლია მაგალითად ვთქვათ, რომ 80-იან წლებში პიკი იყო განვითარების, როცა ჩვენთან 250 დაახლოებით თანამშრომელი იყო სხვა სხვა სპეციალობით. აკადემიკოსი აკადემიკოსი ვეგლა, აკადემიკოსი ვიქტორ ამბარჩიანი, ორივე არა იშვიათი სტუმარი ობსერვატორიისა და ჩვენ საერთო ინტერესები ჰქონდა, საერთო კავშირები და ამ პიროვნებებს, ვეგოას ზამბარჩიანს, სხვა დიზაინერებთან ერთად ამშვენებდა აგრეთვე ოხუნჯობის სიყვარული. ევგენი ხარაძე მხოლოდ ასტრონომიას, ქართულ ასტრონომიას არ ეკუთვნის. ის ასევე ზრუნავდა სხვა მეცნიერებებზე და ვიცით, რომ ის მოღვაწეობდა როგორც თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტში რექტორი იყო ერთ პერიოდი და შემდეგ წლების განმავლობაში იყო საქართველოს მეცნიერებათა აკადემიის პრეზიდენტი, ჯერ ვიცე-პრეზიდენტი, შემდეგ პრეზიდენტი. ეს არის 81 წელს, მეგონი თუ 82-ს, ვატიკანში გადაღებული ჩემი საუბარი რომის პაპთან. Павле Ионе Меоре. Ромнимат камуанжавна, асистват диди гасалмуба астрономияши, диди интереси та диди асистват дапасеба. Меснеребиса ромнибит сталовен самқарос гармонияс. Квелам ჩვენი თაობის ადამიანები განსაკუთრებით გავიზარდეთ ხარაძის სახელმძღვანელოებით, სკოლის სახელმძღვანელოებით, უნივერსიტეტის სახელმძღვანელოებით, ძალიან აქტიურად ასე ვთქვათ მოღვაწეობდა მიმართულებით და ჩვენ ყველას მოუწოდებდა რომ რაღაც წვლილი შეეტანათ და ესეთი ესე იგი ლიტერატურა გამოეცათ ახალგაზრდა თაობებისათვის. მე მისი ასპირანტი ვიყავი, პირადად ჩემთვის ძალიან მნიშვნელოვანი იყო მასთან ურთიერთობები, უბრალოდ მინდა ვთქვა საოცარი მზრუნველობა ახალგაზრდებს. ის მეუბნებოდა მე, რომ აი, იცით, საინტერესო კონფერენცია და ხომ არ წაბძანდებოდით იქ. მე კი არ დაუშავთ ერთხოდი. ის მასწრებდა და მე მეუბნებოდა, რომ აი ესეთ რაღაცა თქვენ ეს გამოგადგებათ და იქნებ ვიფიქროთ, რომ აი ეს გააკეთოთ და ესე. აბასთუმნის ობსერვატორიამ მძიმე პერიოდების გამო იარა. აღსანიშნავია გასული საუკუნის 90-იანი წლები. ისევე როგორც მთელს საქართველოში, ობსერვატორიაშიც არ იყო სინათლე. ტელესკოპების ნაწილი არ მუშაობდა. 1994 წლის ივლისში მზის სისტემაში უნიკალური მოვლენა ხდებოდა. შუმეიკერ-ლევის კომეტა უნდა დასცემოდა იუპიტერს. ეს იმდენად საინტერესო მოვლენა იყო, რომ ნამსხვრევები ერთმანეთის მიყოლებით, როგორც ჩამწკრივებული მატარებლის ვაგონები, ეჯახებოდა იუპიტერს და ლაქებად რჩებოდა რამდენიმე დღე. ბუნების ამ იშვიათ სანახაობას მთელი მსოფლიო აგვერდებოდა.
აბასთუმნის ობსერვატორიაში ამ დროს საწვავიც კი არ იყო, რომ გენერატორებით ტელესკოპები აემუშავებინათ. ჯუმბერ ლომინაძეს და ევგენი ხარაძეს პირადად მოუხდათ მინისტრთა საბჭოში წასვლა საწვავის მოსაპოვებლად. ერთსაათიანი ლექციის შემდეგ 12 ტონა დიზელი მისცეს. გზაში 2 ტონა წაართვეს. 10 ტონა საწვავით მაინც შესაძლებელი გახდა დამზერა.